ეს იყო რეზო შავიშვილის იდეა და ბლის კურკაცის, ესე იგი, მან დაარქვა მოდელს, მე მის შესრულებაში ხმალაძე და სხვებიც მონაწილეობდი და მე საქართველოს უმაღლეს სასამართლო შესრულება შეიტანა და რაში იყო საქმე. ჩვენ ხო გვეწერა რომ საქართველოს აქვს გასვლის გამოსვლის უფლება საბჭოთა კავშირიდან. აი მუხს დაემატა ასეთი პუნქტი. რომ თუ საბჭოთა კავშირის კონსტიტუციიდან ამოღებული იქნება რესპუბლიკების თავისუფალი გასვლის უფლება, მაშინ იქ იმ გადაწყვეტილების მიღების მომენტიდან საქართველო ითვლება საბჭოთა კავშირიდან გასულად. ეს ქართულმა კომუნისტებმა ჩაწერეს? ქართულმა კომუნისტებმა 99 წლის 9 აპრილის შემდგომ პერიოდში საქართველოში უკვე კომუნისტური უმაღლესი საბჭოს მეშვეობით შესაძლებელი გახდა ასეთი ჩანაწერის გაკეთება, რომ თუ ისინი გასვლის უფლებას გააუქმებენ, ამ გაუქმების მომენტიდან საქართველოს საბჭოთა კავშირიდან გასულად ითვლება. და ბლისკურკის თემა რატო დაერქვა ამას, რომ ბლისკურკა ხელში გიჭირავს, ხო ასე შენია? მაგრამ თუ ამეთან დააჭერ, ის გასხლტება. ანუ ეს იყო რაღაცა სამართლებრივი პასუხი, რომ თქვენ გააუქმებთ, ჩვენ კიდე გვიწერია, რომ იმ მომენტიდან უკვე გასულები ვართ. ანუ სანამ გაუქმება ძალაში შევა, ჩვენ უკვე გასულები ვართ ყოველგვარი პროცედურების და რაღაცების გარეშე. ჩვენს მიმართ ამოქმედებას აზრიც არ ექნება. ხო, და პირიქით შენ გამაგდები. ანუ შენი გადაწყვეტილებით აღმოჩნდები მე გასული. ეხლა ეს რამდენად რეალისტური ცხოვრებაში გამოვიდო და არ გამოვიდო, არ ვიცი, მაგრამ იმ მომენტისთვის ეს იყო სერიოზული პასუხი და ძალიან ისე ღიად თქმა, რომ იცი რა, მე ეგ მუხლი მან ტყუილა აწერია. რაღაც მომენტში მე წამსვლელი ვარ და პირველში თუ მაგ უფლებას გამიუქმებ, მაშინ გავ.